საღამოშიდობის. მოვედი. კიდევ ერთხელ. კიდევ მოვედი. ჩვენ გვაქვს აქ ჩვენ გვაქვს შემწვარი სოსისი კეჩუდანთან ერთად პური წყალი და ტკბილი ბრინჯის ფლავი. უკვე 729-ნი ვართ. მათ დიდი მადლობა მათ, ვინც გამოიწერა ჩემი არხი. ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვს არხი გამოწერილი, გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. კიდევ ბევრი. ეს არის ჩემთვის мотиваცია, რომ კიდევ ბევრი ვიდეო გადავიღო. გავასწოროთ. ეგრე იყო მეტრიალებული. თქვენსკენ როგორია მინდიათ სადაც ხართ? ჩვენთან ქარია.
პორტოხლები აღარ თავისი კანდიდა. Спорунде веше ча. Так а паузе, ты хлеба цавел накис мовитан да мова. Мовит, мовитане накини. Цахмоки да амцамакция. Ჯერამების მოცნა მიყვასხნო გვერდების. დღესაც უსულეს იყო დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. კარგად კოცნით, გეხვევით დროებით. აბა, მომავალ ვიდეომდე. აბა, ჰეი.